მეტროსადგურ უნივერსიტეტის მშენებლობა იწყება. საერთაშორისო ტენდერი მუნიციპალური განვითარების ფონდმა გამოაცხადა. მშენებელი კომპანია სექტემბრის დასაწყისში უკვე გამოვლენილი იქნება. პროექტი კი 2016 წლისთვის დასრულდება. ტენდერისთვის თანხას აზიის განვითარების ფონდი გამოყოფს. წინადადებების წარდგენის ბოლოვა და 26 აგვისტოა. შეგახსენებთ, რომ მეტროსადგურ უნივერსიტეტის პროექტი ესპანურმა საკონსულტაციო ფირმამ ევროესტედიმ მოამზადა. მეტროსადგურის ტერიტორია დღეს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა, ასევე საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილემ დაათვალიერეს. უწოდებთ ყველა შესაბამისი კვალიფიკაციის მქონე კომპანიებს, რომ მიიღონ მონაწილეობა. პროექტი დაახლოებით სექტემბერში, ოქტომბრის დასაწყისში გვეყოლება ჩვენ გამარჯვებული კომპანია, დამოკიდებული არის თვითონ მონაწილეთა რაოდენობაზე და ამ წელს უკვე ჩვენ დავიწყებთ სამშენებლო სამუშაოებს. დადგენილია კანონმდებლობით შესაბამისი ვადები, მუნიციპალური განვითარების ფონდი მაქსიმალური ძალისხმევით შეეცდება აღნიშნული სატენდერო წინადადებების განხილვას და მუშაობას, რათა მაქსიმალურად ფორსირებულად მოხდეს პროექტის გამარჯვებული გამოვლენა.